აჭარა გურიის მოსახლეობას კარდიოქირურგიისა და კარდიოლოგიური მომსახურების სრული პაკეტის მიღება უკვე ბათუმში შეეძლება. დღემდე სრული კარდიოლოგიური პაკეტით სარგებლობა ქვეყნის მასშტაბით მხოლოდ თბილისსა და ქუთაისში იყო შესაძლებელი. მოქალაქეების მოთხოვნიდან გამომდინარე ბათუმის რეფერალური საავადმყოფო პაციენტებს ახალგანყოფილებას თავაზობს. შემიური დაავადება, ეს ის დაავადება, რომელიც იწევს სიკვდილიანობას 65% მოსახლეობის. საერთოდ ეს არამარტო საქართველოში და აჭარაში, არამედ მთელ მსოფლიოში. მთლიანი სპექტრი კარდიოქირურგიული ოპერაციებისა კეთდება და ყველანაირად, ესე იგი, გადაწყვეტილი იქნება ეს პრობლემა აჭარის რეგიონში. საავადმყოფოს ბაზაზე არსებული უახლესი სამედიცინო აპარატურა და მსოფლიო სამყარო კლინიკებში აპრობირებული მეთოდების გამოყენებით მომუშავე სპეციალისტები პაციენტებს სრულ კარდიოლოგიურ გამოკვლევასა და შესაბამისი მკურნალობის კურსს თავაზობენ. ჩვენ ვიმყოფებით ამჟამად ანგიოგრაფიის ლაბორატორიაში, სადაც დამონტაჟებულია ფაქტურად ბოლოთაობის General Electric-ის აპარატი ინოვა. აპარატი აღჭურვილია ყველა თანამედროვე ფუნქციით, +3 დაემატა გარდა ძირითადი ფუნქციებისა და ემატა სამგანზომილებიანი კვლევის რეჟიმი, რომელიც ასევე ერთ-ერთი მოვლენია და ბოლოთაობისა და ყველა აპარატს არც აქვს საქართველოში რაც არის. წავე ინფარქტის მკურნალობა და გადაუდებელი კარდიოლოგიური მომსახურება, კორონაროგრაფია და სტენტირება, აღნიშნული ოპერაციები ბათუმის რეფერალურ საავადმყოფოში კვალიფიციური ქირურგების მეთვალყურეობის ქვეშ ხორციელდება. კარდიოქირურგიული ოპერაცია უკვე 2 პაციენტს ჩაუტარდა. კარდიოლოგთან ერთად წვითავთ უკვე პაციენტის სამომავლო გეგმის მკურნალობის, ანუ მას გაუკეთეს ოპერაცია თუ რაიმე სხვა ჩარევა. ბათუმის რეფერალურ საავადმყოფოში ფაქტობრივად ანკურის დასაწყისიდან ამოქმედდა კარდიოქირურგიული განყოფილება, სადაც არის სრული სპექტრი კარდიოქირურგიული, ანუ კეთდება ყველაფერი რა თქმა უნდა გულის გადანერგვის გარდა. მედიკოსები ამტკიცებენ, რომ წავე კარდიოლოგიური პრობლემების მქონე პაციენტებისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია მათი ოპერატიული მომსახურება, რომლის მიღებაც ადგილობრივებს გეოგრაფიული ხელმისაწვდომობის პრინციპით უკვე შეუძლიათ.